საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა FM 6 საათზე თამუნა აბშილავასთან ერთად. აქამდე იყვნენ მხოლოდ ხანმოკლე ორმხრივის როლები, სნაიპერების გამოყენებით, რაც სამშვიდობო ხელშეკრულების დარღვევაა. ამჯერად კი აზერბაიჯანმა გამოიყენა მძიმე სამხედრო ტექნიკა, ტანკები, ვერტმფრენები. გადავიდა შეტევაზე. ეს სამწუხაროდ ომს უფრო გავს. პასუხმაც არ დააყოვნა. არის მსხვერპლი და კონფლიქტი არ ცხრება, რაც ძალიან გვაშორებს მშვიდობას. არის ვარაუდი, რომ ეს არის რუსეთი, რომელიც გამოვიდა რა სირიიდან სურს კონტროლის დამყარება ახალ რეგიონში. ასევე რუსი მშვიდობის მყოფელების იქ ჩაყენება, გამყოფ ხაზზე მხოლოდ აზერბაიჯანელები და სომხები დგანან, რითაც ეს კონფლიქტი განსხვავებულია. უნდა ვაღიაროთ, რომ დღეს პასუხისმგებლობა ეკისრება აზერბაიჯანს და სომხეთსაც, ასევე ყარაბაღს. მთავრობამ მოიწვია უშიშროების საბჭო, გადაწყდა, რომ სომხეთი მხარს უჭერს ყარაბაღს. სანამ აზერბაიჯანი არ დაიხევს უკან ძველ პოზიციებზე და არ დააბრუნებს იმას, რაც ძალით დაიკავა, დაძაბულობა იქნება. პირველი უნდა აღდგეს სტატუს კვო, შემდეგ პოლიტიკის ჯერია. საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ქვეყნებთან მოლაპარაკების ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს შემოთავაზება იყოს შუამავალი. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ საქართველო ნეიტრალური მხარეა და არა დაინტერესებული. როდესაც დიდი ქვეყნები გთავაზობენ ამას, ჩნდება ეჭვი, ხომ არ უნდათ ჯარის შეყვანა და კონტროლის დამყარება. საქართველოს შემთხვევაში კი ეს არის მეგობარი ქვეყანა, პლუს ნეიტრალური და სწორი ქცევებით, რომელსაც კარგი ურთიერთობები აქვს სომხეთთანაც და აზერბაიჯანთანაც. ეს დროული, კარგი, მისასალმებელი ინიციატივაა და მას მხარი უნდა დაუჭიროთ. რადიო იმედის საინფორმაციო სამსახური. მოიგეთ დრო, გაიგე მთავარი.